რომელსაც ჰქონდა ძალიან ახლო ურთიერთობა იმ გუნდთან, რომლის ლიდერიც მეორედ გახდა დღეს ოფიციალურად. ცხადია ბიძინა ივანიშვილი. ანი მიროტაძეს მივესალმები. ძალიან დიდი მადლობა ანი, რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას. რითი ხსნით იყო თუ არა თქვენთვის მოულოდნელი ივანიშვილის მეორედ მოსვლა? რას უკავშირებთ და სამომავლოდ რა პროგნოზის გაკეთება შეიძლება მისი დაბრუნებიდან, ოფიციალური დაბრუნებიდან პოლიტიკაში? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა მონაწილეობისთვის. ცხადია, ცხადია, მე ამას ველოდებოდი და ველოდებოდი იმ თავგასულობის ფონზე, რომელიც არის და რომელიც განსაკუთრებით თვალშისაცემი იყო ამ ბოლო ხანებში, იმ საშინელი აღებმიცემობის და პოლიტიკური კორუფციის გამო, რომელიც იყო ბიძინა ივანიშვილის უბრალოდ ქართული ოცნების გუნდში. და მე იმეც ვიტოვებ, რომ აქედან დაიწყებს წმენდას და აქედან დაიწყებს იმ кейსების გადახედვას, რომელი кейსებიც დევს და პრობლემა არის. Stop. ბატონი დიასაუბრობდა. ერთი წუთით და სანამ განაგრძობ, ვისი თავგასულობის, შეგიძლიათ დამიკონკრეტოთ, ვისი აღებმიცემობით? ეს ძალიან საინტერესო თემებით გახსენით ახლა თქვენ საუბარი და იქნებ დამიკონკრეტოთ. ცხადია, დავაკონკრეტებ ის ადამიანები, ვინც ახლოს იყვნენ ხელისუფლებასთან, როგორც უფრო ძირითადად აღმასრულებელ ხელისუფლებაში. დანარჩენი უკვე შიდა საქმეა, როგორ გადაწყვეტენ და რა кейსები აღმოჩნდება მის მაგიდაზე, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი кейსი უკვე დევს. რაც შეეხება კონკრეტულ სახელებს და გვარებს, ამას მეკითხებით. მე ცხადია, თავ შევიკავებ ამისგან, მაგრამ რა თქმა უნდა, მყავს ის ადამიანები, ეგრეთ წოდებული ეჭვმიტანილი ადამიანები, რომლებსაც ვფიქრობ, რომ ხელისუფლება გამოიყენეს პირადი კეთილდღეობისთვის. შეიძლება იმას რა უნდა გააკეთოს? არა, ვერ დაგისახელებთ. ძალიან მაინტერესებს, როგორი იქნება. სწორედ ამიტომ ვერ დაგისახელებთ. ძალიან მაინტერესებს, როგორი იქნება ბატონი ბიძინა ივანიშვილის დაბრუნების შემდგომ, მისი პირველი დღე, მეორე დღე, მესამე დღე და ასე შემდეგ. იმიტომ ის არ დაბრუნებულა, ის არ დაბრუნებულა იმისთვის, რომ თქვა, ჩვენ დაგვიმტკიცოს რაღაცა. მაგალითად მე, მაგალითად თქვენ, მაგალითად დანარჩენ საზოგადოებას. ის დაბრუნდა თავისი ძალაუფლების დაბრუნებისთვის, რომლის მიტაცებასაც ცდილობდნენ მისი გუნდის წევრები. ასე რომ მე იმეც ვიტოვებ, რომ ის ახლა დაიწყებს სწორედ საკუთარი გუნდის წმენდით, თუ რა თქმა უნდა, რომ ლეგიტიმაცია დაიბრუნოს საზოგადოებაში, რომელი ლეგიტიმაციაც იყო ძალიან მაღალი. ანი, აი თინახა და შე ვფიქრობ, რომ დიახ, დაასრულეთ კი ბატონო და მერე დაგისვამთ. ძირითადად მე არ ვფიქრობ, რომ მას უნდოდა ახლა დაბრუნება. მე ვფიქრობ, რომ ეს არის მისი ნაძალადევინა ბიჯი, ალბათ ეს არის გარკვეული გამოუვალი მდგომარეობიდან და ცხადია, არ ვფიქრობ, რომ ის დაბრუნდა, იმიტომ რომ გუნდში რაღაც ასთან სხვადასხვაობა და მაგალითად გედი ფოფხაძეს აქვს რაღაც განსხვავებული მოსაზრებები, ვიდრე ირაკლი კობახიძეს. ცხადია, ეს ძალიან სასაცილოა. არა, მე კიდე ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ეს არის დაბრუნება საკუთარი ძალაუფლების განმტკიცებისთვის. საკუთარი ძალაუფლება ვის უნდა დაუმტკიცოს? აი ესეც აი და ის ისედაც იყო, ის ისედაც იყო ყველაზე გავლენიანი. მას ისედაც ჰქონდა, ღიად ვიცით ახლა ხო ჩვენ, ურთიერთობა აღმასრულებელთან, საკანონმდებლო ორგანოსთან და ერთადერთი შემთხვევა სხვა შორის, როცა ის არ გამოჩნდა, იყო კალაძის არჩევნები თბილისისთვის ბრძოლაში, საერთოდ რომ არ გამოჩნდა, თორე ის ყოველთვის ღიად იყო, წინა საარჩევნო დადიოდა, რეგიონებში დადიოდა. ანუ მან ისედაც იცოდა, რომ მას ძალიან დიდი ძალაუფლება ჰქონდა ხელში და რომელი ძალაუფლების შესახებ საუბრობ ახლა? აი იმ ძალაუფლების შესახებ, რომელიც ხელისუფლებაში მოსულ ადამიანებს, ვინც არიან აღმასრულებელ ხელისუფლებაში ქართული ოცნების წარმომადგენლებს, გონიათ, რომ მათი იყო და მათი დამსახურება იყო აი იმ ძალაუფლების დასაბრუნებლად და რომელიც ჩვენ ყველამ ვიცით, იმიტომ რომ ჩემთვის პირადად ქართულ ოცნებაში დაწყებული ძალაუფლება არ ნიშნავდა იდეურ შეუთანხმებლობას, თქვათ, რაღაც საკითხებთან დაკავშირებით, არამედ ეს იყო ბრძოლა გავლენებისთვის და ძალაუფლებისთვის გარკვეულ გუნდებს და გარკვეულ ადამიანებს შორის. მითუმეტეს თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ წინ არის საპრეზიდენტო არჩევნები და თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ 2020 წლის არჩევნებისთვის ყველა საკუთარი თავის დანახვა უნდა იმ მოცემულობაში. აი ეხება ჩვენთვის ძალიან საინტერესოა მაშ 2018 წლისთვის გადაწყვიტა, რომ გუნდს როგორც ლოკომოტივი ჩაუდგეს სათავეში, თუ მზადება მიდის 2020 წლისთვის. და კიდევ ერთი, თქვენ თუ განიხილავთ ანი ბიძინა
Ივანიშვილს, როგორც სავარაუდოდ მომავალ პრემიერს, კიდევ ერთხელ, ან პრეზიდენტობის კანდიდატს, თუ ის უბრალოდ იქნება პარტიის თავმჯდომარე და მთავარი ხერხემალი, ასე ვთქვა, თავისი პარტიის. Мы эти сармы паре баймаширо масарундо да дабрунеба да арапеши арчирдебо да эстабрунеба. Ше сабам сатуме каргат махсус миси. Над камеру туме орет мосуардат гао орет асхутмет итлис януар шит коэс. Мы чем дабрунеба совер хедао ха гачния ме орет мосуаши ис раз гулис хмопс. Ме орет мосуаши ту имас гулис хмопс ром ам гундис хелши. Коэкана шейдлеба серьезули проблеме би даем укрос ам нацилши ветан хмеби. Ту ме орет мосуаши гулис хмопс ро оцнебаши ганхет килеба. Схадия оцнеба ისე არაფერს არ წარმოადგენს და ეს მეორეთ მოსვლა არ არის. ამიტომ თუ პირველ ვერსიას გავყვებით და ძალიან მინდა მჯეროდეს რომ მან ეს საფრთხეები დაინახა რომ ამ გუნდის ხელში ამ ხალხის ხელში ამ ქვეყნის დატოვება არ შეიძლებოდა, მაშინ ეს არის მის მხრიდან სწორი ნაბიჯი და პლუს ამას ლეგიტიმაცია საზოგადოებაში, იმიტომ რომ ის ჩვენი საზოგადოების წევრია, უყურებს ტელევიზორს, უსმენს ადამიანებს, რა თქმა უნდა კითხულობს სოციალურ ქსელებს და ასე შემდეგ, ამაში ეჭვი არ მეპარება და შესაბამისად ხდება რომ საზოგადოება განწყობა ყოველდღიურად იცვლება მის მიმართ. იცვლება იმიტომ, რომ ის ვალდებულებები, რომელიც აიღო ამ გუნდმა, ვერ შეასრულა, ის დაპირებები ვერ შესრულდა. შესაბამისად, ყველაზე მეტი პასუხისმგებელი ამაზე არის ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილმა ახლა იცოდა, რომ თუ არ შეაჩერებს პროცესს, თუ თვითონ არ ჩაერთვება ამაში, მაშინ მას მოუწევს საკუთარი რეპუტაციით პასუხისგება მომავალში. მე ვფიქრობ, რომ მან ახლა დაიწყო შეჩერების პროცესი. თუ ეს ასეა და მე არ ვწდები, ძალიან კარგია და მივესალმები. Карда амиса ძალიან კარგია რომ ის უკვე ღიათ არის გამოჩენილი, იმიტომ რომ ეს პოლიტიკურ პროცესს ძალიან გააჯანსაღებს, ვინაიდან ჩვენ ხელისუფლებაში გვყავს გუნდი, სადაც პრაქტიკულად არ არის პოლიტიკა. Მადლობა და კიდევ ერთი კითხვა.